მოდი შევხედოთ ამ მომენტში. დიდი მიდის და დინა მაქვს ეხა მოკლავს პირზე. ამას მნიშვნელობა არ აქვს, ის აიღებს თუ არა ტოპ 2 ან ტოპ 1. მთავარია რომ ის გვაჩვენებს რაც არის საჭირო. ის უმიზნებს სუპერს რომ გაიგოს რამენაირად ვინმეს რო გაარტყეს ან ლამაზად გამოუვიდეს. მაგრამ ნახავთ მაშინ როგორ იზამს კარგ სუპერს. ჯერ ესეთი დადისაკეთიკით ტეხავს თავის ხუთებს და ხედავს მოდის როზა. უნდა რომ გაარტყას, მაგრამ ვერ გამოსდის. რაღაც კარგი სუპერი არ გამოუვიდა. ხოდა მან გადაწყვიტა მოეკლა, მან მოკლა იგი და გადაწყვიტა რომ მოეკლა ბოსი რობოტი და დაიწყო დამიზნება. და უნდა რომ მალე მოკვდარიყო ეს ბოსი რობოტი. აქეთი კი თურწავდა. ბიბის ამ დროის გამოლობაში გამოუვიდა მისი თითქმის მოკლა და შეხედეთ, მოდის ელპრიმო, მოდის პოკო უშლიან ხელს. ბიბიმ გადაწყვიტა მათი მოკლა. ეხლა შეხედეთ, რა ლამაზი იქნება. ბიბიმ გაისროლა ელპრიმო. ელპრიმოს არ მოხვდა ბუშტი. ბუშტი რაღაც ტრაექტორიით გამობრუნდა და ელპრიმო მოკვდა. ბიბი შევიდა გამოსაღებად მაკყოლაფრის, რაც გადმოვარდა ელპრიმოს, მაგრამ ვეღარ გაუბედა შელის მისვლა. და სამწუხაროდ იგი წააგებს.